Parlamentul este amzdomare. David Tusupashvili, romul tânăr, da, cuvânt, cuți sâti, simpira, dar mi-i vida. Parlamentul a tăcut copilit, a dat cuș ministrii să vomșii do bizbat. No, David, dalian didi ma doba romii, de gădat ce mașii monatii lobas momentat rad cu niște umbrobe eterșic. Chod dăb zândit. Pirueli și sana magosani a zedagi sot. Kit xas. Rakcirt, da, înșală umbravle sabatu, rogor dasul da bolus da bolus. Cadă. Odi gau otesori kit xas. Rakcirt, salke upas xota. Da, înșală tu ar umbravle sabat salke. Argeți mașii. Umbravle sabar dașlila. Rakcirt, samaze od nou მოგვიანებით ან უმრავლეს ობიშენარჩუნები შანსი არის დღეს განვითარებული მოვლენების კვალდაკვა მხედველობაში მყავს შალვა შაუგულიძე რომელმაც გადაწყვიტა რომ ალასანიას დაუჭიროს მხარი უმრავლესობა მოგესენებათ პარლამენტში იყო ფორმალური და არაფორმალური არაფორმალური უმრავლესობა გაცილებით მეტი იყო რაოდენობით ვიდრე ფორმალური ასე რომ დღევანდელი მდგომარეობით უკვე გაცხადებული აქვს დღევანდელი მდგომარეობით უმრავლესობაში შემოსვლის ფორმალურად გაერთიანების სურვილი დამოუკიდებელი პარლამენტის წევრების ერთ ჯგუფს ყოფილი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს რომლებიც ფრაქციის სახით შემოუერთდნენ უმრავლესობას არის კიდევ სხვა სურვილები ამის თაობაზე ალბათ მოგვიანებით გახდება ცნობილი ასე რომ ფორმალური თვალსაზრისით ისე მეორებ უმრავლესობა არ დაშლილა უმრავლესობაში მოხდა რგოული გადაადგილებები, ნაწილმა დატოვა, ნაწილი შემოემატა, ასე რომ თავისთავად ფორმალურად არაფერი შეცვლა, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად და პოლიტიკურად ამითი არაფერი მოხდარა, ჩვენ კოალიცია ქართულმა ოცნებამ პარლამენტშიც და მთავრობაშიც საკმაოდ სერიოზული დანაკლისი განვიცადეთ, იმიტომ რომ თავისუფალი დემოკრატების სახით სამთავრობო წარმომადგენლობას და საპარლამენტო წარმომადგენლობას ჩვენ ყავდა ძალიან მაღალი კვალიფიკაციის და გამოცდილების მქონე პოლიტიკოსთა და პროფესიონალთა ჯგუფი, რომელთა ოპოზიციაში გადასვლა ხელისუფლებისთვის, უმრავლესობისთვის არის რა თქმა უნდა დანაკლისი. მე იმედი მაქვს და დარწმუნებულიც ვარ, რომ ქვეყნისთვის გრძელვადიან პერსპექტივაში ეს დანაკლისი არ იქნება, ვინაიდან ისინი მოახერხებენ ქვეყნის სამსახურის გაგრძელებას უკვე სხვა პოლიტიკური პოზიციიდან. Da, ჩვენ ასევე მოახერხებთ პარლამენტში ყოველ შემთხვევაში თანამშრომლობას ყველა იმ ძირითად საკითხზე, სადაც ჩვენი ხედვები ერთმანეთს ემთხვევა. Რაც შეეხება თავად პოლიტიკურ არჩევანს, ეს პოლიტიკური პარტიების პოლიტიკოსების უდმივი თანამდევი საკითხია, როდის არის სწორი ამა თუ იმ ნაბიჯის გადადგმა, არ არის სწორი, ამას სამორჩეველი ანალიტიკოსები უკეთ აფასებენ. თქვენ როგორ ფიქრობთ, როდის იყო სწორი, ან როდის იქნებოდა, რამდენად იყო დროული? ბატონო დავით, ეს გადაწყვეტილება. Მე ამის თაობაზე განვაცხადე და შემიძლია გავიმეორო კიდევ ერთხელ, რომ ბოლო 10 დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების ყველა ძირითადი მონაწილე ზედმეტად აჩქარდა გადაწყვეტილების მიღებაში და ასეთ პროცესებს ჭირდება უკეთესი მენეჯმენტი ყველა მხრიდან. Rata ar დაზიანდეს ქვეყანა, თუნდაც მოკლევადიან პერსპექტივაში. Ანუ თქვენი მთავარი მენეჯერი თქვენი არა, ხელისუფლების მთავარი მენეჯერი არის ირაკლი ღარიბაშვილი. ამ შემთხვევაში მასაც უწუნებთ მენეჯმენტს. ქვეყნის მთავარი მენეჯერია, ამას უაში მე რა მენეჯმენტზე ვსაუბრობ. Აქ ეს არც ერთ ადამიანს არ ეხება, ბევრ ადამიანს ეხება, ბევრ ადამიანს გვეხება, ყველა ვინც ვიყავით ამ პროცესში ჩართული თავიდან თუ შუაში თუ ბოლოში. Იმიტომ რომ არავინ არ არის დაზღვეული რომელიმე უწყებაში რაიმე პრობლემებისგან და თუ სადმე სამართალდამცავი ორგანოები გადაწყვეტენ გარკვეული უფლებამოსილების ფარგლებში ღონისძიებების განხორციელებას, ეს არ შეიძლება და არ უნდა მივიდეს ამ მასშტაბის პოლიტიკურ კრიზისამდე. ამისთვის უნდა გადაიდგას სპეციალური ნაბიჯები, რომ ეს ასე არ მოხდეს. Da, pirikit. Ar unda gadaidgas iseti nabijebi, romelis pirikit khels uqobs an ავწასხამს ცეცხლზე, როგორც იტყვიან. Იმიტომ რომ მოსახლეობა იყო დღეს ჩაწერილი უკაცრავად ქვეინებათვით, გაგაცხვეტინებთ ქრონიკის რეპორტაჟში, სადაც ადამიანები ამბობდნენ, რომ ხელისუფლება არის ვალდებული უფრო მეტი სიცხადე შეიტანოს, რა ხდება რეალურად, რა ხდება, იჭერენ ირაკლი ალასანიას. თქვენი მოლოდინი როგორია? ამას არ გეკითხებით უბრალოდ სიტუაციის დრამატიზებისთვის. გუშინ გვიან ღამემდე იყვნენ პრემიერის კაბინეტში, პრემიერის რომელმაც ავანჭურისტი ღალატე უწოდა ალასანიას, მთავარი პროკურორი და მისი მოადგილე. გაჩნდა ესეთი განცდა, ხომ არ იჭერა? ესე იგი ალასანიას დაჭერა რომ ჰქონდეს ღარიბაშვილს ამოცანად,
როგორ მსვანეთ მოახერხებდა 3 საათიან საუბარი არ დაჭირდებოდა ამისთვის სადმე თან ესე ღიად. მოდი ამ ორ მოვლენებს შორის და შესაძლო კავშირ შორის ასე პირდაპირ დასკვნებს ნუ გავაკეთებთ და მე საერთოდ არ მგონია რომ ვინმეს დღის წეს რიგში დგას ალასანიას დაჭერა, როგორც ეს ცოტა ისე ტერმინია, მაგრამ იძულებული ვარ მეც გავიმეორო, არავინ არავის დაჭერას მე მგონი არაპირებს, მაგრამ სამართალდამცავმა ორგანოებმა უნდა გამოიძიონ საქმე, რომელიც გამოძიებას დაიწყეს. Მე ამის თაობაზეც პირველივე დღეს განვაცხადე, რომ საქმე ეხება ისეთ სფეროს, ისეთ თემას და თავისთავად ამ გამოძიების თუნდაც იმ ფაქტების და დეტალების გახმაურება, რაც უკვე გახმაურებულია, იმ ხელა ზიანი უკვე მიაყენა ამ სფეროს. Რომ პასუხისგებლობის ხარისხი, რა თქმა უნდა, იზრდება პოლიტიკური პასუხისგებლობის ხარისხი ყველასი, ვინც დაუშვა რაიმე ტიპის დარღვევა ამ სისტემაში, თუ ეს დარღვევა და თუ ეს გამოვლენა და დადგინდა, ან მათ, ვინც დაუსაბუთებლად წამოიწყეს ამ ტიპის საჯარო ხმაურიანი პროცესი ამავე საქმის გამოძიების დროს. Ეს მე მგონი რომ შეიძლება პირველივე დღეებში გააკეთეთ, ჯერ საერთოდ არ იყო ამ დაპირისპირების, ასეთი ღია დაპირისპირების, ჩაის ფარგლებიც კი გამოკვეთილი, მაგრამ როდესაც ამბობთ ბატონ დავით, რომ არავინ არაფერს არაპირებს, პრემიერ-მინისტრმა თქვა ხაზგასმით, რომ ალასანიას და მის თანამოაზრეებს წინ აქვთ, მის თანაგუნდელებს წინ აქვთ სიურპრიზები. Კიდევ ბევრ სიურპრიზს მოისმენენ და შემდეგ შერცხვებათ. Იყო ასეთი განცხადება. Ამიტომ გაჩნდა ეს, რომ განცდა, რომ რა ხდება. Თქვენ ლაპარაკობთ პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე. Მაშინ, როცა პირველად მე მოვისმინე თქვენი განცხადება, ასეთი რამ თქვით, ან უნდა აგოს პასუხი ერთმა მხარემ, ან მეორე მხარემ. Რა მოლოდინი გაქვს? Მე ძირითადი სხვა რამე ვთქვი ამ განცხადებაში, რომ სამართალდამცავმა სტრუქტურებმა უნდა გამოიძიონ ეს საქმე, მათ ხელი არავინ არ უნდა შეუშალოს ამ პროცესში. Მაგრამ გამოვიდა ისე, რომ მათ ხელი შეეშალათ ამ პროცესში, იმიტომ რომ მოუწიათ სხვადასხვა ტიპის დისკუსიებში პირდაპირ თუ არაპირდაპირ ჩართვა, პრესკონფერენციებით, გამოხმაურებებით და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამან არ შემატა დამაჯერებლობა ამ პროცესს და სამწუხაროდ ჩვენ ვერ ავიცილეთ თავიდან იმ მასშტაბის მოვლენები, რაც შემდგომ განვითარდა, იმიტომ რომ ჩემი კოლეგები პარლამენტში, თავისუფალი დემოკრატები, არც ერთ ეტაპზე, არასდროს ჩემთან საუბარში თუ არ ვიცი საჯარო გამოსვლებში, არ ამბობდნენ იმას, რომ ისინი არიან წინააღმდეგი გამოძიების. Და ან მათ დაუშვებლად მიაჩნიათ ის, რომ ვინმე მეჭვი შეიტანოს ამ უწყებაში, რაიმე პრობლემების არსებობაში. Როგორ ჩანს, აი ამ პროცესში მეტად და უკეთ გააზრებული რომ ყოფილიყო ყველა ნაბიჯი, მე კიდევ ამას ვამბობ და ამის იქით ვერ წავალ, მაგრამ წავალ სხვა მიმართულებით, ჩვენ არ გვექნებოდა ეს მდგომარეობა, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებით, საგარეო პოლიტიკური მიმართულებით, ძალიან საქმეში ჩართულმა სამმა მინისტრმა, თავდაცვის, ევროინტეგრაციის, საგარეო საქმეთა მინისტრმა. Ამ სამ უწყებას პრაქტიკულად საგარეო ურთიერთობების, არ ვიცი, 80% მოდის მათზე. Ეს იქნება ნატოში ინტეგრაციის პროცესი, ევროინტეგრაციის პროცესი და ყველა სხვა მიმდინარე მოვლენები. Ჩვენ უნდა ვიყვანოთ საგარეო პოლიტიკას ევროინტეგრაციამდე და ნატოში ინტეგრაციამდე. უამრავი სხვა საქმეა, უამრავი სხვა რამა და ადამიანები, რომლებიც ამ პროცესში იყვნენ ჩართულნი და მათ მიყავდათ ეს საქმე და მე ყველას შევახსენებ, რომ ეს ხალხი ჩვენ პარლამენტმა პრემიერ-მინისტრის წარდგინებით სულ 2-3 თვის წინ კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ მთავრობის შემადგენლობაში და მათ დობა გამოუცხადეთ და რა თქმა უნდა დღეს მათი მხრიდან გადადგმული ნაბიჯი და იმ ტიპის განცხადებები, რომელიც მაინც თვლი, რომ იყო ნაჩქარევი და იყო ცოტა იყოს ემოციურ ფონზე, რომ ქვეყნის მიმართულება და მისი განვითარების კურსი იცვლება და საფრთხეშია ერთი მხრივ და შემდგომ მათი წასვლა თანამდებობებიდან და თუ მათი გათავისუფლება ერთის და წასვლა ორის, ამან რა თქმა უნდა უამრავი კითხვა გააჩინა გარეთ, რომ რა ხდება საქართველოში, რატომ ხდება ასეთი მოვლენები და ჩვენ გვიწევს და მოგვიწევს დღესაც და ხვალაც და კიდევ რამოდენიმე კვირის განმავლობაში ალბათ ყველასთვის იმის განმარტება. დღეს მე მქონდა რამოდენიმე შეხვედრა ჩვენს ელჩებთან, უცხოელ სტუმრებთან, რომლებთანაც ცოტა არ იყოს გაუგებარი, არ ხდება და გაუგებარი რა კითხვით არის, ბატონო დავით? Ანუ კითხვები რა მიმართულებით გაჩნდა? ხელისუფლებაში რა ხდება თუ იმ განცხადებების კვალდაკვალ, რომელიც ამ სამმა მინისტრმა გააკეთა? ორივე კითხვით არის კითხვები.
ამიტომ მეც საჭირო ჩავთვალე და როგორც პარლამენტის თავმჯდომარე პარლამენტის სახელით გავაკეთე განცხადება და მე ყველა სიტყვაზე პასუხს ვაგებ რაც იქ თქვი, რომ ქვეყნის კურსი, მისი განვითარების ვექტორი არ იცვლება. Ეს არის დადგენილი პარლამენტის მიერ, ეს არის ასახული სამთავრობო პროგრამაში, ეს არის ჩვენს არაერთ რეზოლუციაში, ამის თაობაზე ძალიან დაწვრილებით ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა, ამაზე ვსაუბრობ ჩვენც, მაგრამ ერთია კურსი არ შეცვალო და მეორეა რა ტემპით მიდიხარ იმ დასახული ამოცანებისკენ. ფაქტია რომ ჩვენ ტემპი შეგვიმცირდა, იმიტომ რომ ჯერ გამოგვაკლდა ხალხი, ვინც ამ საქმეს მიყვებოდა, მე დარწმუნებული ვარ, მოიძებნებიან მათი კვალიფიციური შემცვლელები, მაგრამ ამას დრო ჭირდება, გადაწყობა ჭირდება. მეორე მხრივ, ეს ჯერ ცოტა ადრე ამას საუბარი, მაგრამ თავის დროზე ალბათ თითქო, ამას დიდი დრო არ უნდა დაჭირდეს. Მეორე მხრივ, მათი განცხადებები, სწორედ იმ ადამიანების, ვინც იყო უშუალო კონტაქტზე მთელს დანარჩენ გარე სამყაროსთან. Მათ მიერ მოსმენილი განცხადებები, ერთხელ წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ მოვისმინეთ, თქვათ, არ ვიცი, ამერიკის შეერთებული შტატების წამყვანი სამი თანამდებობის პირის განცხადება რაღაცის თაობაზე. Რა თქმა უნდა, ჩვენ გვიჩნდება განცხადება, რომ ეს ხალხი რაღაცა მართალს ლაპარაკობს, აბა, რატო არ უნდა ვენდო ადამიანებს, რომლებიც ციყო ადმინისტრაციის განცხადება. ამიტომ ესენი გაჩნდა, ეხლა ეს რომ მოხდა, შეიძლებოდა თუ არა ამის თავიდან აცილება, მე იმას წუხვა, რომ შეიძლებოდა, იმიტომ რომ ზოგჯერ არის მოვლენები, როდესაც შეგიძლია თქვა, რომ ეს შეუძლებელი იყო, გარდაუვალი იყო და ეს გასავლელი ეტაპია. Აქ შეიძლებოდა ყველა მხარეს ცოტა მეტი დაფიქრება რომ გამოეჩინა ამ ნაბიჯების გადადგმაში. მე ამ შემთხვევაში არ მინდა ისე გამოჩნდეს, რომ აი რაღაცა ვიღაცებში ვხედავ პრობლემას და ამ შემდეგ ჩვენ ძალიან კარგად უნდა დავფიქრდეთ. პირველ რიგში კოალიცია ქართული ოცნება. Და როდესაც ვიღებთ პასუხისგებლობას ქვეყნის მართვაზე, რა თქმა უნდა, ამ ქვეყნის მართვის სტილი და ჩვენი ყოველი ნაბიჯი არის ყურადღების ცენტრში. Და ახლა უცხოეთზე რომ საუბრობ, ეს არაფერთან ნიშნავს იმას, რომ რაიმე ფორმით ნაკლებ ყურადღებას ვაქცევ ჩვენს მოქალაქეებს. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენს მოქალაქეებთან ვართ დანგარიშვალდებული და პასუხისგებელი, ამიტომ ჩემი მხრიდან იმ ადამიანებზე რაღაცა ძალიან ისეთ ტონში საუბარი, ვისთან ერთადაც დღემდე მოვედით, ერთად ვიბრძოდით, ერთად შრომობდით, იმ მოქალაქეებსაც უჩემთ კითხვებს, რომ იმ არა რითი ვარ დაზღვეული, რომ აი სხვა მინისტრი, რომელიც გვერდჩიმიძის ახლა, ხვალ არ აღმოჩნდება ასეთივე ქარცეცხლში. Ან ის კარგად დადგება და არ იტყვის, რომ სოფლიონობის კურსი შეიცვალა და ასე შემდეგ. ცოტა მეტი მოქმედება, რომ არ დავაზარალოთ ქვეყანა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი ასეც იქნება, ყოველ შემთხვევაში პარლამენტში მე მქონდა რამოდენიმე შეხვედრა თავისუფალ დემოკრატების წარმომადგენლებთან, საპარლამენტო წარმომადგენლებთან, მქონდა შეხვედრა ირაკლ ალასანიასთან დღეს. ჩვენ ვისაუბრეთ რამოდენიმე საკითხზე, რაზეც მანამდე მინისტრობის დროს ქონია საუბარი, ეს შეეხება სახელმწიფო მნიშვნელობის საკითხებს. მან საჭიროთად ჩათვალა, რომ როგორც გადამდგარმა მინისტრმა იმ კონკრეტულ საკითხებზე გვესაუბრა და ცხადია ვისაუბრეთ მომავალ საპარლამენტო ურთიერთობებზე. Მე არც მაინცდამაინც ველოდი სხვას, მაგრამ კიდევ ერთხელ მივიღე მისი მხრიდან იმისი დაპირება, თუ არ ვიცი განაცხადი, რომ თავისუფალი დემოკრატები რჩებიან იმ კურსის ერთგულნი, რაც კოალიციას აქვს გაცხადებული, რაც შესაბამისობაშია მათ ამოცანებთან საშინაო და საგარეო პოლიტიკაში. ამიტომ ძირითად საკითხებზე მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ გვექნება მჭიდრო თანამშრომლობა. ბატონო დავით, თქვენ იყავით ყველაზე ახლო პარტნიორები, პროდასავლური ნაწილი, მოკლედ ქართული ოცნების პირდაპირ რომ თქვათ. მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ თქვენ, როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს. აი ბძანეთ, რომ დღეს ირაკლი ალასანიასთან ჰქონდა ძალიან საინტერესო საუბარი იმაზე, რაზეც მანამდეც გისაუბრიათ. ერთხელ მაინც თქვენს პარტნიორებს თუ უთქვამთ თქვენთვის, თუ გამოუხატავთ საკუთარი შეშფოთება ქვეყნის საგარეო კურსის ცვლილებასთან და კავშირებით. ერთხელ მაინც საფრთხეებზე თუ კი უსაუბრიათ, რომ თუნდაც თქვენ რაც ბრძანეთ, რომ შენელებულია ტემპები. ხა მე ტემპის შენელებაზე ვისაუბრე აი ამ დღეებში, როდესაც სამინისტროები აღმოჩნდა. კარგი, ეს მოხდა ამ დღეებში. მანამდე თუ ჰქონდათ ამ თემებზე მათთან საუბარი. ეს დღეები და უახლოესი დღეები თუ კვირები, რა თქმა უნდა, იქნება მნიშვნელოვანი ეტაპი, პრემიერ-მინისტრი მიემგზავრება ბრიუსელში ასოცირების საბჭოს შეხვედრაზე და ეს მნიშვნელოვანი ადგილი იქნება, სადაც ის გაფანტავს ამ ეჭვებს და თუ რაიმე კითხვებია პასუხს გასცემს. მე მივდივარ ჰააგაში და იქვე ექნება შეხვედრები, ასევე ბევრი მიმართულებით წელდება მუშაობა და ურთიერთობა. თავად თავისუფალი დემოკრატები საპარლამენტო დელეგაციებში არიან, ბატონ ზურაბაშიძე მიემგზავრება ხვალ თუ ზეგ
Moldovași s-ar ceri să organizeze baza de medalți unui bulgar, un mic, să te anduți armul acest cu canas. Am tot să adresit probleme pe Hedau, Race, Heba, probleme sunt prosto, hoctă bita s-o. Gada, gada, ula, au probleme sunt Hedau, autor, ceau arna rog, să hlesc pe Hedau. Manam de tu sau briat, nu am mai instruit, nu am temat, am saptre. Am maștabist saptre, ce în sau bariaconi. Ce în sau bariaconi, am hotat și pe democrate, pe tana, am hotat la partenerul tău în coaliție. Am așteptat de grad ce în coaliție și vart, ce în Arda Gurpia partenerului, în Tower partenerului, în Tanakleba Tower partenerului, în Chi, Aseiho, Irakle Lasani, în politica și Șemosla, Bucau și Deva, Republicul Partii, Sahalmi Margenevis, inițiative, Psat, Alianse și Knis, Tau Baze, și ca să nu te mai stau în politicul Partii, Arskonda și Knil, Tau Baze, Arski Picrov, da, Amaze, da, mere, mere, sunt cu atât mi-a dat logicul, da, sunt unde, Aseiho, ce era, Tau Baze, Bucau și Reps. Asta e tot arsul lui, arsul și cu Samako episodebit, Ogerastu Samako, am asumat că vreau să-l spun, să-l spun, da, va Magram, coaliții, și nici de meu, ce în ase partenerii, iar dacă cu ea, mi-ar uite, s-a zis, zuia de zigurta, ca să le uite și rat mi s-a obrit, cu ea, nici probleme, zuia, vidra, Irakle la Sania, stare, mi-a tot zuia de parlament, ce da, Irakle are cu parlament. Magram, ce în Beruzev, Beuramezev s-a obrit, Republicul Partias, Araethel, nu am arătat partenerii bistrui, s-a inițiativă, concretul s-a chitrebze, sunt în Heuristin, un pro-complex sur teme, mi am arătat ce în partenerii bistrui, med su elodirom, soret coaliții și gnit coaliții urpormaci, tau și pe al democratei bismonații lobby, ce în canvi hilaudita, ca mi-i rebdit, ca dați cu etile beps, ce în isacmian obis, efectul obis ca să zădelat, cu etnii și gnitați, cu etnii garetați, democratei ului tristes rigis. Upro, da, sa hueca, trom, raris, gasa, ketebeli, dar amodeni mei se ti ubnis, scot, nici nu lovna, țin samo sa ceva, sa da, ce sa zlua, nagle prioritetul cu radreba sa acțiunea. Anu, manam de matan, cu ei n-am temaze sau bare, am sa trebze arcole. Radgan, mime ore, kitoas me, hlonda, mi uhde, batro, am kitoas mirma, igul s-o eva is, ce în rame, gegma, hoargo, acta, se hoar mo pede. Ui, am kitoas me, nu prus hoagan sa hoedit. Meara, meara, esegi, meara, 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 ar vici, spana era trogurtcoa, rom aranairi, rame, se tocat, șetahve bunim, ochvedeve bi rom, aia hla, se jobia, se jobia, da se șem de ghe, s-ar copila, dar ți-am tu ce araris. Mem conda, Irakle Lasaniastan, ministra Lasaniastan, șefodra, im dres rodesat, smaulene, vimere, se dramatul organul itarda, tili tormeța de șefte, ce ne tvanesta, conda sau bari, zaleani se ti. Șuidi, mi-mi stau bazero, cacita, s-a chitrevit, probleme, romesat, coaliciur, sistema și unda, gaieces, pasuhevi, bara mere, și în goma maulene, mai ca halisa, cum e bigam, ocita mere, era misigan, s-a deva mere, gada, scotile, gada, că ne-mi stau baze, pamen, zalean, porsire, bulte, pizza, ipana. Ca acti informația, am sac meze, ulița, jos, hdomaze, șef, tah, bitrum, tau, da, cui sa ministro și mim din arega, mozie, bas, politicul, și șepa se bebe, ar mohoi boda, gavețeani, procuratorii, masale, bis, din Nacista, așcara ceans corupție uligari, gebebi seriozul, finanțului, dar gobebi de ase șemdec. Es David Saganelzis, umbravle sobis, lideris Ganska de Bar, omul Mazalian, dedicit cu nici nebiga moițuia. Tkven, parlamentist, au mici domares, cap tuara informația realură de amga mozie, bișe sa cap, sac mis masale bis, pilda pilcu doma zema, cu sam șem tkheva și sau bar. Mă sacartos parlamentist, au mici domares, arts piradat, arts individualat, arts colectivurat. Arts raimet reși, este poliția obțină, tu scoagan sadme. Arconia, șeheba, arana, e masala asta, arts aerilobit, arts electronul. Arda ga interesa, trahte, bo, dacă e hanașia, am hela scandal. Arda ga interesa, e sara, e masala, e mesele, e cam uit, hoda, un aho. Sore, da, mi-am gheket, hanașia. Poliția obțină, dacă e la sua șehedraze, saubari, concreti caze, sakmis, taubaze, concreti caze. Ce mi-a dat strebit, argațilebia, imparglebs, rad, spiruelii, redres, procuratorii, ganshadevași, ho, mohanil. Jutorul procuratorii, ganshadevași, ho, ho, teme, biroi, ho, tenderi, ho, es, kadahtile, ambeni, are 8 milioane eci, da, se șem, da, se șem. Am isiket, raime, masala, documenti, aseti pormit, aseti pormit, ce mi-a dat strebit, arana, poliția, ce argan hilua, tumca, isaki trebuie rad, procuratorii, smeri, ho, țința moțeului, am istau bazirat, ho, da, copila sau bazirat.
ეს არის რეალობა. მე ისეთი კითხვა უნდა დაგისვათ, რაზეც ვიცი, რომ ან დამცინებთ წინასწარ, ან უბრალოდ არ მიპასუხეთ, მაგრამ უნდა დავსვა ეს შეკითხვა. ამას მოვიფიქრე, მაგრამ არ დაგცინებთ. პოლიცსაბჭო, რომელსაც ესწრებოდა ბიძინა ივანიშვილი და რომლის შემდეგაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ ნომერი პირველი მან ძალიან დიდი საყვედურები უთხრა რესპუბლიკურ პარტიას და ნომერი მეორე ძალიან დაიძაბა სიტუაცია ივანიშვილსა და ალასანიას შორის და იქ იყო საუბარი იმაზე, რომ კორუფციაში იყო ჩართული მინისტრის უცხება. შეგიძლიათ ეს დამიდასტუროთ ან უარყოთ ეს ინფორმაცია? Და ახლა მე გეტყვით. ფიზიკურ გაწევ გამოწევაზეც იყო საუბარი ღარიბაშვისა და ზურაბაბაშვილს შორის, თუმცა ეს გავრცელდა და მე ვალდებული ვარ, რომ ეს ვიკითხო. ჯერთი მე საინტერესოა და ესე იგი მინდა დავიწყო იმ ჩიტის მოძებნა, რომელიც მსგავს ამბებს გამოიტანს ხოლმე. ფეისბუქი მხოლოდ ამით იყო გადაჭრილი. ვიცი და თვალებს იყო მითითებული ესე იგი, იმ ჩიტმა ეს თქვა, ის თქვა და ასე შემდეგ. Minda gitrat ro zogjer amchit story informatsia gamoaqs chveni shekhvedrebidan zogjer arstu story es etqo zalyan professional chittan gvaq sakme imtoro tu su story sakmeebi ikneba mashin rechvi sheileba gachdes ragatsebs da professional chitia romelits sakmeebs ese igi ase gamoitans kholme garet arner gatsev gamotseva da shekhla shemokhla da fizikuri raime skavsi araper shevsrebi varme ase chemi tandasrebit gamartul shekhvedrebze dazabuli saubari qopila mara am dazabuli saubari ეს რაიმე ისეთი ზღვარი არ გადაუკვეთია რომ ადამიანებს რამე პრობლემა გაჩენოდა და ჩემ გომი ურთიერთობის ამის კაფეო მაგალითია თუნდაც ის რომ ირაკლი ალასანია ბატონ ბიძინა ივანიშვილს გუშინაც შეხვდა და ეს შეხვედრა რაღაცნაირად ისე მოხდა რომ ჩემ თანდასწრებით დაიგეგმა ერთ-ერთ საჯარო ღონისძიებაზე და მე ვარ ის ინიციატივა იყო რადგან თქვენი თანდასწრები დაიგეგმა ეს ახალი რაღაც. მე მგონი ორივეს. ანუ თქვენ ეს ხდებოდა ძალიან იქ არ ვიცი 50 კაცი იყო, ასე რომ ეს არ არის რაღაცა. ანუ კოალიცია იყო ჩართული იმაში, რომ ეს შეხვედრა. არა, არა, საჯარო ადგილზე, საჯარო ადგილზე, სულაც სხვა ესეთ საჯარო ადგილზე, სადაც მოხდა შეხვედრა, ასე რომ ეს არ ყოფილა რამე კონსპირაციული დაგეგმვა ან შეხვედრაში. მე ის თქვა მინდა რომ არა, არა, ერთი წუთი სანამ რამე შეეთყვით გააგრძელებ. ამ შეხვედრასთან დაკავშირებით, ვის გამო შედგა ეს შეხვედრა? იმიტომ რომ არა, მე დამწესდაბეჭდილება რომ იყო ურთიერთობა ები თუ იმის გამო რომ იგივე ალასანიას გაფრთხილება მიეცა ივანიშვილის მხრიდან რომ ძალიან ბევრიც არ უნდა იხმაუროს. არა, ასეთი გაფრთხილებები თუ ასეთი ამბები შეხვედრების გარეშეც შეიძლება ახლა ეს არ არის. მე მგონია რომ იყო განცდა რომ აი იმ ფორმატებში რა ფორმატებში იყო მსჯელობა მსჯელობის ვერ მოხერხდა ასთა ურთიერთგაცვლა და მე მგონი ეს იყო ურთიერთგანცდა ორივე მხრიდან როგორც ჩანს ორივეს კონდათ ცათქმელი თუ სასაუბრო და ამიტომ შედგა ეს შეხვედრა. მე ეს იმის მაგალითად მომყავს რომ რაიმე ამ ტიპის დაპირისპირებები და რაღაც არ ყოფილა. რაც შეხვედრა რესპუბლიკურ პარტიას. მე დავინტერესდი ამითი და გადავწყვიტე შევისწავლო ესე იგი ბოლო ორი წლის მედიაში ყველაზე უფრო ხშირად ხსენებული პარტია რომელი ამ კონტექსში რომ ესე იგი რესპუბლიკელებს ეს უქნეს რესპუბლიკელებმა ეს ქნეს რესპუბლიკელებმა ის დაგეგმეს ისიც მოვისმინე რომ ეს ყველაფერი რესპუბლიკელების დაგეგმილია ესე იგი ჩვენ დავიწყეთ რაღაცა პროცესი მე რეალასანიას ესე იგი უვიძგეთ ის გარეთ გავიყვან ჩვენ შეგვიძლია დავჭირთ ასე შემდეგ მე ამ თეორიების მომხრეებს უსურვებ რომ ესე იგი გააგრძელონ გართობა აი ეს გართობა ჯობია ბევრ სხვა ტიპის გართობას რომელიც ჯანმრთელობის უფრო საზიანოა გააგრძელონ ეს გართობა რა შეიძლება აი მას რესპუბლიკელებსა და ბიძინა ივანიშვილს შორის თუ რესპუბლიკელებსა და სხვა პარტნიორებს შორის არის თუ არა ასთან გაცვლა გამოცვლა და ხან კამათი შეუძლებელი არ იყოს რა თქმა უნდა არის ისეთი კონგლომერატია წარმოუდგენელია რა თქმა უნდა არის მე ახლა მოვიდივარ პოლიციაბჭოდან, სადაც საკმაოდ ესე იგი საინტერესო კამათებიც ჰქონდა სხვადასხვა საკითხებზე. რა თემებზე? ერთი მაინც კარგით, ერთი გითხარი. ჯერ არა, მერე. მომავალ კვირას გვაქვს ჩვენ ბიუჯეტის განხილვას ვაპირებთ ამ თემებზე და ბევრ სხვა თემაზე. მოკლედ, მელშიც ესე იგი ჩვენ გვაქვს გარკვეული პოზიციები, ამ პოზიციების ახსნას ვცდილობთ და მე დარწმუნებული ვარ მოახერხებთ კოალიციის შიგნით. ამასობაში ჩვენ ვამბობთ იმას, რომ რესპუბლიკური პარტია არის პოლიტიკური პარტია, თავისი პლუსებით, მინუსებით, ჩვენ არ ვართ არავისე უკეთესი, მაგრამ არც არავისე უარესი. არ გადაგვიბრუნებია მთები ამ ქვეყანაში და ჩვენ არ ვთვლით, რომ მივახციეთ რაღაც სასწაულებს, თუმცა ვერც სხვა პარტიებს შედავთ, რომლებმაც რამე სასწაულები ჩაიდინეს. ამ თვალსაზრისით ჩვენ ვართ პოლიტიკური პროცესის მონაწილე, პოლიტიკური სუბიექტი, გუნდი, რომელიც გამოირჩევა ერთიანობით ამასობაში მრავალფეროვნებით ხშირად არის ხოლმე რომ აი რესპუბლიკელმა ამანეს თქვა პარაზაქარომაშ თქვა ზურაბიშვილა ბერძენიშვილა უსუფაშვილმა ხიდაშვილა დიახ ჩვენ გვაქვს ჩვენი ინდივიდუალური ხედვები მაგრამ პარტია გუნდი ვართ შეკრული დიდი ხანია ასეთები ვართ
და ვართ პარტნიორები და ჩვენ არასდროს არავის არ გვიღალატია. აპირებთ რომ 2016 წლამდე დარჩეთ იგივე სამობდნენ ალასანიას თანაგუნდელებიც. ქართულ ოცნებაში კოალიცია. ჩვენ კოალიციაში ვართ მანამ სანამ საქმე კეთდება, თუმცა დარწმუნებული ვარ 2016 წლამდე არის ძალიან ბევრი საქმე გასაკეთებელი. ანუ არ გამოვიცხოთ რომ ერთ დღეს თქვენგანაც მოვისმინოთ, მაშინ ასეთი რა მანამდე დარჩებით სანამ საქმე კეთდება. რას ნიშნავს? ანუ ბოლომდე მიიყვანთ ამ ვადას? Tu are șansă. Sakme ketteba, sakme și monacilov, sakme svaketeb, sakme stuisvart coaliciași, ta ჩვენ ჩვენ datkom situația, șetahmebas, arvalatot. Am kitvat, ce mi-a pasuhia, ce mi-a coaliciaș, datkom, bolo. Tu mi-a dat avlen, avalt, bolo, ce mi-a. Tu am ucis vara coaliciul partenerului, bigot, pe anul, vicitra, agar, herhteba, etat, opna. Nu, ახლა არც ისე დავრჩებით ისე რომ ვისკლეთ უსაქმოდ და ჩუმად და მოწყენილები რომ არაუშავს იქნება 2016 წლამდე. ამიტომ ეს არის ჯამრთელი პოლიტიკური პროცესი, მე მოხარული ვარ, რომ ვართ სწორედ ამ ტიპის ღია საუბრებში ჩვენს პარტნიორებთან. Da, am tot să zic, este absolut cargia procesului Swiss. Dar am ceva care se uzează mazare pasul zgâlul, ca vătă noi gai, este vătă Republica Lepsara, titlul ce eu scoaliții, ce n-au ieșit, zalien didi pasul zgâlul, ce în stauze. Pizi na Ioani Șuili, Smier, Mogebuli, sa parlamentul, ar ce nu nevi, da, e sase igo, e tot ca să mă igo, facti ura, e sase. Am să Ca ești în titlu, mă uit la bidina Ivan Șuili. Nu, Martau se hrănește, se sada. Dogor ar Martau. Poliția a fost de strebat, umbrave, s-a obișnuit cu drepte. Nu, nu, pretenzia, bidina Ivan Șuili. Cam o vidă, Alasania, ta vis guntane, ta da, ga, protesta, roa, ground-o, da, Ivan Șuili. Te gușin, ca vidă, Ivan Șuili, șepta. Anu protestira, a car și octobie, și oagan și octobie. Este emoțiul ponzei, cu bevrile amenat cu amii. Te zogadat politico sebi, tu istaulit. Pirul, și me. Mereșcobi, chiar și scrit arăt ce gândesc cu el. Rom, emoțiile, arăt ce niște acme, emoțiile, ai showuri cu el, caut cu el, mai câștigă alții dar atât de, energetica mi-a dis, alții gicure tu, nerviul obem, doar este că strâcte bău, viza bău, bito, mereu mai zgicure obem. Este nerviul obem, chiar să interesează strâcte bău, chiar și bău. Politicoșe, unde mă va fi, cu emoțiile, bizgareșe, acme scătevade, acme unde ai să concretul, iadam mi-a Zainul este interesant să cumpere bii. Tavi suple bii smetcharișcze, datsulo bii smetcharișcze, dar ați tavaria. Stabilul bii scanțtaze. Ertetii cu elaze, nișnul nu are. Ați calze, n-a treba. E sarisi, scualindeli dre. Dar uite, ce n-am crevă bii, am răgat să iți lobi, iți lobi. Arunda, moușalot, nerue bii. Calz, mașinoțat, am calz, scua beuri problema, gada să fie. Iți le vani șultan. Pe armii de rog, ce-a tolut, cu chitos, ca urbior. Iți le vani șultan, mem, conda. Ძალიან ბევრი საუბარი, ძალიან ბევრი თხოვნა. იმის თაობაზე რომ არ დაეტოვებინა პოსტი. ასე როცა თქვენ ძანებთ რომ ერთ პიროვნული და ამ შემდეგ. მე მაშინაც ვთვლიდი, ახლაც ვთვლი, რომ კიდევ ერთი წელი მისი დარჩენა იმ თანამდებობაზე სადაც იყო, ან რამე სხვა თანამდებობაზე, ასე ვთქვათ, იყო სხვა თანამდებობების ვერსიებიც. Ის იყო საჭირო იმისთვის, რომ სისტემა ყოფილიყო უფრო გამართული. Ხარებაშვილის პირობებში არ არის გამართული სისტემა? ივანიშვილის პირობებში, ივანიშვილის ღია მონაწილეობის პირობებში, ჩემი აზრით, და ამას ვამბობ ხმამაღლა, მე არ ვიცი ეს ვინმე ეწყინება, ეს ამოვნება, ასე იქნება, ისე იქნება, როდესაც როლზე მესაუბრებით, ხო ივანიშვილზე ამის გამოგეუბნებით. Misi darchenit, ara arunda damasta, arunda politica și de dihnit copna, gasagebia, mesmis, arsmeminda, rovara Ioan Șulis Gamocena, mecahla, vikne, odisan, mespagan, magram, mohtase, ta arunda da, magram, kide erti celi, sa prezidentul arcevne vișem drum, ce mi-a zis, tikne boda, talian beuriramis, dama stabil rebeli, da, gzaze, dam penebeli.
Mohta, aserogor, mohta, am tot. Mi-i pretenzie că iar m-am starom rameși ereva, arastorat, suravicara, arara droula, ta se șemdec. Mi-i smacrove, se egi job, da, uprometat ceareul lui, da, pasul izgebloba, israt, certat, auiret, informatit ca guegzelebina. Imtorom, coaliție, politicul partie, im tipis, ahal stil ze gadat scoba, tehnic smart, israt, auzlebelie, ciuntan. Cirdeba, gatilebit, meti, mușaoba. Ești arari, ubrau, tu ești smart, am tot ce ni am oțana, i hodar ceva. Mahinji sistemi, șețula, jantele sistemi. Dar odesat, pressing izrdeba, da, uvar tu ara umrau le soba, da, ișala, tu ar da, ișala. Bugetul meu ara. Ara, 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 Vere, bune briva, celeba, mihide, i cam de ro, agzeleb, martuas, program, iz reformireba, da im sistem șețula, ucuer ceba, ucana plaze. E saruna da gumă, se zalem și eu. Gheorghe Margoloșuma, reacția și tkva, rom ce mi mi s-a martit, critica asta tau dasc, mepsmanu pro. Șor să țavi da uprodat cu aru critica țara, ci ora o baoda, ala sa nies gundis mi marti cu esganț ha de baga ketebuli. Țavani șuki au unto bizina Ioani Șumau. Eha homarunda velodot, coen rogorț coaliții lideri, rogor picrop, homarunda velodot rom irakli, ala sa nies mi s-a martit, a into cu esim țavani șuki, da și sa zlebeliarom, hopili mohrebi, ertmanetis riam treba dicțnen. Ise rogorț es mohta Gheorghe Margoloșuli șem tkoeva. Vin sa se ca kithepsi. Elodebam țoane șuks. Da, tu ți italiantia, mașin se igi umodzraota. Misi adgili arari politicași. Rasni știu, țoane șuki am intos winmem, tu ki rame, casa că te velia da, sat kmelia da, casa critică velia da, se șemdec. Vin ca se igceva, ai, imarta, mokala keps, visi ce ce șege parebat. Ro winmes pridan țoane șuki s-a antebis gamo. Da, ești cu winmes keba, winmes critica, winmes chadzirua, winmes șeuratskopa, winmes ragața. Ce toate tro, am adam ia nebis, azr stamat, posazre bim stamat, sa e tot arunat ca mi-l gauce tangariș. Imitom rom, arari, sađarot, schoreba, im adam ia nebis, adgili rom, nebis, el odem bine, rame, șuke, sa pe sa gauce. Adam ia nebis, hori alura, dar se boben. Coezgare moțoași, anu, parlament zgulis, schoagan, adam ia nebis, nahet, win sa bob, dar opa la sa gili arari, so e ca beselias ganz hadeba. Me, șuke, cane șuke, smomlo din adam ia nebis, situis pasi, ce am tu sari noli. Aria este adamele bine, aucna taria. Dar ce cu Gheorghe Margoloșuls? Gheorghe Margoloșuls, ce în albat mamă cu era sumas prin de parlament și man gerze pe diganța de bitut, hova da mere, a se vece el lobitut, hova rom, gavitual sinot misie surului, Sakartvelos Constituția, itual sinot, Sakartvelos prezidentis, parlamenta nu tier tobis or format, RTSA, Ovelsliuri, Angari și Kvernis, Gomare obișnuie să hebda, este Bahol Meteberulis, asta ați scris și Meore, prezident, Sakus, Constituțiuri, Upleba, Romelic, Upleba, Arar, Holod Upleba, Arikide, Pasul Zgebloba, Mimartos, Parlament, Tuki, Sacir, Chatulisrom, Masakus, Raime, este Tim Nișnolovani, Satmeli, Parlamentist. Anu, mas miețe, mai este șansi, rom, gamo, vedeți, ar șansi, ara, mas miețe, ma sa Parlamentul Tribuna. E sa arar, mistu șansi. Arar, mas meisit, maxos, Parlament, și mosul Margolos, și s-ar ce timp tau robi să iuri ar dahta, rodisați prezidenti gamo, dioda, sicui, da. Prezident, dahta, e se rogoțuna, dahta, drum. Mi-ar să am tau robi și Parlament. Așa rom, mes lasme ma usment, imitam rom, isaki trebi rom, el zehla, drise se și gacinda, arunda ganu hilot, holot, bolom, ole ne bișrilci, asociere bi se tahve, bi se implementația, nu mi se sruleba, da, misi sargeblis, mitana concretul mokala kebande, es samușau adgile bi kneba tu, vizie bi skamarti beba tu ga ukmema, da se șemdeg, amas cirdeba, scurat greba, da seriozul imușau, ba, hmela ștosi, მეორე, NATO-ს მიმართულებით და უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიმართულებით ჩვენ გვჭირდება ძალიან მოქნილი პოლიტიკის გატარება. Იმისთვის რომ არ მივცეთ საბაბი იმ ხალხს NATO-ს წრეებში, ვინც ცოტა სკეპტიკურად უყურებს გაფართოებას და NATO-ში საქართველოს შესვლის საკითხს, რომ აი საქართველოსი რაღაცა ვერ გაარკვიეს, რა უნდა, თუნდაც არ უნდა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ კონკრეტულ საკითხზე ხელისუფლების ყველა შტო, ყველა პასუხისგებელი პირი
ვიყოთ კოორდინაციაში და ვიყოთ მობილიზებული და მე დარწმუნებული ვარ, რომ თავად თავისუფალი დემოკრატები ამ კონკრეტულ საკითხში იქნებიან ასეთი მობილიზებული. ნახოთ, ხვალ საკმაოდ რთული დღე ექნება ალბათ ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ გამოვა ირაკლი ალასანია, რომელიც აპირებს, რომ თავისი მთავარი მესიჯები თქვა სწორედ ხვალ. ჩვენ სამწუხაროდ უკვე ძალიან დიდი ხანია ვერ ვახერხებთ ამ გადაცემაში ყოფილი თავდაცვის მინისტრის მოწევას. ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა სამწუხაროდ დღესაც იყო უარი, თუმცა მათ თქვეს, რომ ხვალინდელ ყრილობაზე აპირებენ თავის მთავარ სათქმეს, მაგრამ ხვალ საღამოს 8 საათზე ასევე პირდაპირ ეთერს აპირებს ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ვიცით, რომ ტყუილა არ გამოდის ხოლმე პირდაპირ ეთერში. გამოვა, იტყვის თავის სათქმეს, რაც მოხდა იგივე მარგველაშვილის შემთხვევაში. ასე რომ ნახოთ, ხვალიდან შეიძლება კიდევ უფრო გამწავდეს ეს დაპირისპება. თქვენი მოლოდინი როგორია, რადგან თქვენი ყავით ჩართული მათ შეხვედრაში? Ეხლა რა ვქნათ, თქვენ გაგიცნობთ იმედი, რომ იქნება მორიგი დაპირისპირება, რომელზეც მე იქნება რამე თქვა. Არა, რომ ჟურნალისტებს უნდათ რომ იყოს ეს და ძალიან. არა, თემატურად დაუშვათ გასაშუქებლად შესაძლებელია. Მე მგონია რომ ხვალ იმაზე მეტი რამე და სიახლე და ასე ვთქვათ რაღაცა ისეთი მოხდეს, რაც არ თქვა თუ არ მომხდა ამ დღეების განმავლობაში. ეს მოლოდინი მე არ მაქვს. Მე არც იმას ველი რომ ირაკლი ალასანია ყრილობაზე რამე ისეთ სიტყვის რომ მე საქართველო გაწყინდება. Ან იმას იტყვის რომ აგერვარდა მორჩა და სხვები რა ესე იგი და კი მან თქვა რომ მათი გამოსვლით ახალი ეპოქა იწყება ქართულ პოლიტიკაში. ყოველ დღე ახალი ეპოქა იწყება ჩვენს ცხოვრებაში ხოლმე, მათ შორის პოლიტიკური პარტიის ცხოვრებაში. ყრილობა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა. ირაკლი ალასანია მო შეგახსენებთ, დატოვა პარტიის თავმჯდომარის პოსტი 2 წლის წინ. Ახლა პარტიას გადაწყვეტილი აქვს ამის თაობაზე წინასწარ გაცხადა, რომ იგი პარტიის ლიდერობას უბრუნდება. მეც დავტოვე ეს პოსტი, მაგრამ მე არ ვაპირებ დაბრუნებას, მინდა ახლა ვთქვა, რომ არ იყო სპეკულაციები. Და ეს მნიშვნელოვანია, ყველა ყრილობა პარტიის, ეს არის მნიშვნელოვანი მოვლენა. თქვენ ხვალ ალასანიას ყრილობაზე, როგორც პარტიორი. ალბათ მივალ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე პირველ რიგში, იმიტომ რომ კოლეგები არიან, რომლებიც ახლა ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენები, ეს არის ძალიან საფრთხეს მოვლენები. Მაგრამ ჩემი მისვლით თუ არ მისვლით, არანაირი ესე ვთქვათ შორსმიმავალი დასვენების გაკეთებას არ ურჩევ არავის. თუ არ მივედი ამით მე გაბუტული ვარ ვინმესთან, ან თუ მივედი ამით ესე იგი რაღაცაზე მეტად ვინ სხვასთან ვარ გაბუტული და ასე შემდეგ. მაგრამ მიხვათ შეიძლება ეს არაპოლიტიკურ ენაზე გარედან დანახული თვალით შეიძლება ეს ბევრ ამას ნიშნავს. თავისუფალ დემოკრატები არიან ჩვენი პარტნიორი პარტია წლების განმავლობაში. ისინი არიან რესპუბლიკური პარტიის კინავთი პარტიასთან ერთად მეტი რატო უნდა ვთქვას. რესპუბლიკური პარტიის შემდეგ ისინი არიან მეორე ლიბერალური პარტია საქართველოში, ასაკითაც ასეა და ჩვენ გვაკავშირებს საერთაშორისო დონეზე ძალიან ბევრი საერთო ამბები. მე დარწმუნებული ვარ რომ ეს პარტია და საერთოდ ნუ უბიძგებთ ხოლმე პარტიებს რომ გახდეს ერთი ადამიანი. Da, თავისუფალ დემოკრატები არ არის ირაკლი ალასანია და არც ირაკლი ალასანია თავისუფალ დემოკრატები. Ცა უამრავი ადამიანია იქ, ვისთანაც წლების განმავლობაში საქმიანობა გაკავშირებს. თუმცა არ შეგედავებით, მაგრამ მე არა იმიტომ, რომ რესპუბლიკური პარტიის ლიდერი ზის ჩემთან ახლა სტუდიაში, ერთადერთი პარტია ყოველ შემთხვევაში აქამდე ვინც მოვიდა, ესე რესპუბლიკური პარტია, რომელშიც ბევრი ლიდერები არიან. სხვა თითქმის ყველა პარტია ერთი ლიდერის გარშემოა და ეს ალასანიას შემთხვევაშიც ასეა. საქართველოში მრავალპარტიულობა დამკვიდრდება მაშინ, როდესაც თქვენ შეგეძლებათ განაცხადოთ, რომ აი რამდენი პარტია, სადაც ბევრი ლიდერი ტრიალებს და ერთად არიან. ეს იქნება, მე არ შემიძლია ვამთავრებთ უკვე. ვამთავრებ და ჩვენი ინტერაქტივი მინდა რომ გითხრათ, შეჯაება ჯერჯერობით 10200 ვერ ვხედავ, 10 ზარია თუ არ ვწდები, აქედან 7215 ჩვენი მაყურებელი თვლის რომ ქვეყანაში არის პოლიტიკური კრიზისი. Და კითხვა ეს იყო, არის თუ არა პოლიტიკური კრიზისი? Კი, როგორ აღიქვამს თქვენი ამომრჩეველი, როგორ აღიქვამს ჩვენი მაყურებელი? Შეიძლება მე ამ თემაზე ჩვენი მოსახლეობის ორივე ნაწილს, ვინც ამბობს რომ არ არის და ვინც ამბობს რომ არის, შენ ორივეს მინდა რომ ცოტა იყოს იმედი გაუცრუო, ვინც თვლის რომ არ არის კრიზისი და თვლის რომ ყველაფერი კარგად არის, ასე არ არის. მე ეს მოვლენები მაგ უფრო მიბიძგებს ასეთი ფორმულისკენ, რომ არის კრიზისული მოვლენები, რომელიც მალე დაიძლევა. კრიზისი არის ის ვითარება, როდესაც გამოსავალი არ ჩანს, როდესაც არის ჩიხი, როდესაც არის არ ვიცი რაღაცა მოლოდინი, რომ ჩამოიგრევა ქვეყანა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამასთან არ გვაქვს საქმე. იყო კრიზისული მოვლენები და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი სწორედ ხვალიდან, არ ვიცი დღეიდან, გუშინდლიდან ესწავა კრიზისული მოვლენების კლებისკენ და არა მატებისკენ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ გვექნება ძალიან სერიოზულ საკითხებზე სერიოზული მსჯელობა, დებატები პარლამენტში, საზოგადოებასთან, კოალიციაში, კოალიციის შიგნით, კოალიციის გარეთ,
magram rata crizisebis shekmnit aravin ar ikneba dakavebuli da radgan crizis uaxsenebt me ar shemizlia tken eteri davtovo dges 7 noembers ise rom ar shevekhvianu im 7 noembers rodesats martla crizisi shevida kveqana rodesats martla mohta is ubedureba da akats am shenobashi soret am tsutebshi am saatebshi khdeboda is rats mohta 2007 cels მე მინდა რომ ეს კრიზისები ჩვენ გვახსოვდეს და ყველა ვეცადოთ რომ თავიდან ავიცილოთ თუნდაც რაიმე მსგავსი ეს უკვე გავიარეთ ეს აღარ გჭირდება და მოდი იქნებ ყველამ ცოტა უფრო მეტი პასუხისმგებლობით ვაკეთოთ ჩვენი საქმე ცოტას თუ მოვინდოთ ყველაფერი იქნება გაცილებით კარგად Da, dide madoba, ise sakartveloshi kartul politikashi gundis tsevt tavdatsvis ministrebs ertgvari utsnauri bedi ak to ar vitsi ragat bedis tsera, ese vitqodi, magalta tsina khelisupleba akhsenet da bunebrivia gamakhsendeboda aseve gundis tsevri tavdatsvis ministri rogor tsavida opozitsiashi. Ori Irakli, ori tavdatsvis ministri. Orive tanakurseli. Orive tanakurseli, kho, nakhod es bedia tu bedis tsera, rogor ganakadeba analogiebia, ar ikneba sori, arts ministrebis shedarebashi, arts moulenebis shedarebashi, aranaeri khipati da saptxe kveqanas aremukreba. Tvotsdebit tkveni meuglis gupelebi iqne, kho? Ki da, kho. Orive Irakli. Metrit chamotvalo kide danarchien, imtoro matse dabali rangis. Chamotvalet epoka mkhonda itsodes saputari. Matse dabali rangis zalyan chota. Vin, chamo გვითხოთ, საინტერესოა მართლა ეს ძალიან საინტერესო ჯგუფი. ხო, არა, ირაკლი ალასანია, ირაკლი ოქროაშვილი, თინა ხილაშვილი, კოტე კუბლაშვილი, გიორგი პაპუაშვილი. აი, ნუ კიდე აღარ გავაგრძელებ კიდე, ყველა მინისტრია, ან ყოფილი პარლამენტარია, ან ეხლა ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე. მაშინ ერთ საიდუმლოს გაგიმხელთ ბოლოში. გამხილე. Რა შეასაქმე, საიდან გამოვიდა ეს, ესე იგი 35 კაცი იყო ამ ჯგუფში და ამდენი ეხლა მართლა ჩამოთვლა ძალიან შორს წავიყვანს. საიდან? Sul orgel, momiția, matan lecții, șatar. Da, și noi, ahalgazda, aspiranti, iurdul facultate, s-ar ce s-ar facultate, lecție, ze șef de odită, ori s-a ati șef de matan lecții. Da, nu ați hot, mașină, mere, cote cubla și s-a agat se vze, pasuh, sim, tom rum, cu un copil, hat misi lectori, a se rum, ca ei să ne hot. Pasuh, s-a agat, cu un copil, Ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით რომ მოიცალეთ დათვირთული სამუშაო დღე ქონდა წარმატებას გისურვებთ ტელეგული ნახვამდის კარგად ზანდებოდეთ ზურაბაშიძეც მათი კურსელია რიკადოლიძეც მათი კურსელია მოიწვეთ ეს კურსი საკმაოდ საინტერესო გადაცემა გამოდიოდა კი სიამოვნებით ეს კარგი იდეა იყო ისე მართლა მოვიწვევ ერთად ოღონდ ოქროაშვილსაც ალასანიასაც თინა ხიდაშელს და რიკადოლიძეს და ასე შემდეგ ხო ერთად კარგი გამოვა ნამდვილად ნახვამდის ძალიან დიდი მადლობა მაშ ეს იყო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის